საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ახალი კვლევა კონკურენციის პოლიტიკას საქართველოში გამოაქვეყნა. კვლევა ორ სეგმენტს ნავთობ პროდუქტებისა და საკვები პროდუქტების ბაზრებს შეეხო. კვლევაში წერია, რომ საერთაშორისო ბაზრებზე ფასების ზრდას ქართულ ბაზარზე საწვავის ფასის მატება მოსდევს. თუმცა საერთაშორისო ბაზრებზე ფასების კლების შემდეგ ქართულ ბაზარზე საწვავის ფასის შემცირების ტენდენცია არ შეინიშნება. ასევე კვლევის მიხედვით ნავთობ პროდუქტების ბაზარზე შეიმჩნევა პარალელიზმი როგორც სხვადასხვა კომპანიის მიერ დაწესებულ ფასებს შორის, ისე იმ ფასების ცვლილების დროს, რაც შეიძლება ამ სუბიექტებს შორის კომერციული სტრატეგიის კოორდინირების მცდელობაზე მიუთითებდეს. რაც შეეხება საკვები პროდუქტების ბაზარს, კვლევაში აღნიშნულია, რომ საქართველოს რძის პროდუქტების წარმოებისთვის საჭირო ნატურალური რძის და წარმოებული ხორცის პროდუქტების ოდენობა ვერ აკმაყოფილებს ქართულ ბაზარზე არსებულ მოთხოვნებს, ხოლო დანაკლისი იმპორტით ივსება. რძის პროდუქტების ბაზარზე არსებულ პრობლემებს შორის პროდუქციის ფალსიფიკაციას და ეტიკეტირების წესების დარღვევას გამოყოფენ. ხორცის პროდუქტების ბაზარზე კი ძირითადად პროდუქციის უნებლობის პრობლემა გამოიყოფა. ჩვენი რეკომენდაციით ვცდილობთ, რომ მას მივაწოდოთ ის საეჭო ტენდენციები, რაც ქმნის ბაზარზე არსებული ეკონომიკური აგენტების მიერ თავისუფალი კონკურენციის შეზღუდვის არსებობის საფუძველს და აქედან გამომდინარე გვსურს ჩვენი ერთ-ერთი რეკომენდაცია, რომ ბაზარზე არსებული მდგომარეობა საჭიროებს კონკურენციის ორგანოს მხრიდან ჩარევას და მოკლევის დაწყებას. დღესდღეობით აქამდე სახელმწიფო არაფერს არ აკეთებს, საბოლოოდ ცალსახად დასკვნის გასაკეთებლად, რა თქმა უნდა, უფრო დეტალური კვლევაა საფუძველს, თუმცა რა ზედაპირზე დევს ფაქტია, რომ ის რამდენიმე კომპანია, რომელიც თქვა ბაზრის უდიდეს ნაწილს აკონტროლებს საქართველოში, პროფესიული ენით თქვა, შეინიშნება ანალოგია და პარალელიზმი მათი ფასების, ანუ ფასები ერთნაირია და იცვლება ასევე ერთნაირად. 40% თუ არა კომპანიას ბაზარზე, მას მონოპოლისტად ვერ აღიარებ ახლა. საქართველოს საკმარისია 5-6 კომპანიამ გაინაწილოს ბაზარი და არც ერთ 40% არ იქნება. რეალურად, ანუ ეს ხრელები ძალიან კარგად არის გამონდევლობაში დატოებული საიმისოთ, რომ საბაზრო სუბიექტება ერთმანეთში საკმაოდ იოლად მოილაპარაკონ და ასე არეგულირონ ფასები. ცხადია, არც ერთი მონოპოლია არც ერთ ქვეყანაში ხელისუფლების ხილული თუ ფარული მხარდაჭერის გარეშე არ იქნება.